დღეს გიორგობა მართლმადიდებელი ეკლესია წმინდანის ბორბალზე წამების დღეს აღნიშნავს. დღევანდელ დღეს განსაკუთრებულად გორში ზეიმობენ. მორწმუნეები გორიჯვრის მთაზე მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში მოსალოცად მიდიან. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია გიორგობას წელიწადში ორჯერ აღნიშნავს. 6 მაისს წმინდანის აღსრულების დღეს და 23 ნოემბერს მისი ბორბალზე გაკვრის დღეს. წმინდა გიორგი მესამე საუკუნის მეორე ნახევარში კაბადოკიაში მდიდარ ქრისტიანულ ოჯახში დაიბადა. მოგვიანებით რომის იმპერატორ დიოკლეტიანეს მმართველობის დროს მხედარ მთავარი გახდა მას შემდეგ, რაც ქრისტიანებზე დევნა დაიწყეს წმინდა გიორგი იმპერატორს განუდგა. ამის შემდეგ თაყვანის მცემელმა რომის იმპერატორმა წმინდას ქრისტეს უარყოფა მოსთხოვა წმინდა გიორგის 303 წელს თავი მოჰკვეთეს. ის მართლმადიდებელი ეკლესიის ისტორიაში შევიდა როგორც ძლევა შემოსული და უძლეველი ზოციური მხედარი. ყველას მოგილოცავთ გიორგობის წყინვალი დღესასწაულს. უნდა აღინიშნოს, რომ ამ დღესასწაულს მარტო საქართველოში აღნიშნავენ, ეს არის წმინდა გიორგის ბორბალზე ასვლა, სასწაულებრივად იქიდან გადმოსვლა და არც ერთ მართლმადიდებლურ ქვეყანაში ეს არ აღნიშნება, მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში აღინიშნება. როგორც ხედავთ, ტრადიციულად გორიჯვარზე მრავლობა სიმრავლეა ხალხისა და ადამიანებს მოაქვთ თავისი სათხოვარი ღვთის წინაშე, მაგრამ ის გამოთქმა, რომ გორიჯვრობა იხურება და დახურვა ხდება, ეს რაღაცა ტრადიციულად ჩამოყალიბდა, თორემ მონასტერი არის მოქმედი და შაბათკვირა სილვაზუსამიე იმართება და აქ ადამიანებს შეუძლია ამოვიდნენ ნებისმიერ დროს და მოილოცონ ეს მდგომარეობა. მაგრამ რაღაცა თითქოს ხალხში დამკვიდრებული ეს ის არის და ამ შესაწირი და იმით რაღაცა ნაკლებად ამოდიან ხოლმე 23 ნოემბრის მერე. ფიქრობ მაინც ამიდიდანაც გამომდინარე, იმიტომ რომ აღალზე არის და რაღაცა რთულდება ხოლმე ზოგადად ამ მონასტრის მოლოცვა და მოკლედ ინებოს ღმერთმა წმინდა გიორგის ლოცვისა და მეოხებით, რომ გამთლიანებული იყოს საქართველო, მისი მაგალითით კიდე ადამიანებს დაედოთ თავისი ქვეყნისთვის, სწორად თავისი საყვარელი ადამიანებისთვის და მოკლედ ჩვენი სამშობლოსათვის. მრავალს დაესწართ. 23 ნოემბერი ჩემი წინაპრებიდან მოყვნებული ჯვირფასი დღესასწაულია. წმინდა გიორგის დღესასწაულია, რომელიც მთელ საქართველოს ფარავს და დღევანდელ დღეს ვთხო წმინდა გიორგის მადლსა, ვთხო გადმოხედოს საქართველოს შვილ, უშველოს, გააერთიანოს, სხვა არაფერი არ მინდა. ვეხვეწები გორიჯვრის მადლსა და ძალას მის ბარველ კალთას, საქართველოს უშველოს, მერე ჩვენ გვიშველოს ჩვენ ოჯახებს. მარტო საქართველოსთვის ვილოცებ დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ გვიჭირს, უჭირს საქართველოს, უჭირს ქართველ ხალხს, უჭირს შვილებს.